ხათუნა, გამარჯობა. როგორ ახარ? მოგესალმები. კარგი, თქვენ როგორ ხართ? მადლობა. ეხლა შევთანხმდეთ შენობით თუ თქვენობით? შენობით. შენობით. ეხლა პირველი შეხვედრა არის. გასალმები. ფაქტიურად. ჩვენთვის პირველი შეხვედრა არის. აა, მოგესალმებით, მეგობრებო. ეს არის მორიგი პოდკასტი. დღეს ხავს ძალიან საინტერესო ადამიანები. პრინციპში როგორც ყოველთვის ძირითადად საინტერესო ადამიანებს ვიწვევთ ხოლმე და თავიდანვე აღვნიშნავ იმას, რომ შეიძლება ცოტა ხმაური იყოს, რადგან რესტორან აფხაზეთში ვიმყოფებით და იქ მტკვარი დუდუნებს იყავას ადუღებენ და ასე შემდეგ რა. საცემო გარემოა ნამდვილად. ხათუნა, პოდკასტზე თუ ხარ ნამყოფი და ამ სტილის გადაცემაში, YouTube არხის გადაცემაში. აა, შეხოთაშორის პირველია და აღვნიშნავ ამას, მადლობა შენამისთვის. ძვევისთვის. დაიხარე. ხათუნა არის პოეტი, მეგობრებო. და ამ ყველაფერს ნელა გავივლით. მოდი ერთი ორი სიტყვით, ვინ არის ხათუნა? ხათუნა კვესელავა არის, ერთი უბრალო ადამიანი, წერ ბავშვობიდან, ესე ვთქვათ. მიყვარს ძალიან ლექსები, პოეზია, პროზა და ზოგადად პროფესიით ვარ ეკონომისტი, საბანკო მაქვს დამთავრებული, თუმცა ა 2 წელი ამ სფეროში მუშაობ, ჩემი პროფესიით მუშაობ სკოლაში. რეგალიები მაქვს ძალიან ბევრი, მაგრამ აი სამს აღვნიშნავ, ისე მნიშვნელოვანი. მიდი, გამოუშვი, გამოუშვი. გამომცემლობა, სკოლა და ბანკი, სადაც ფამწოთში მუშაობ. დაგვაფინანსო წინ ბანკმა და ვიტყვით სახეს არაფერი. შესაბამისად ვარ 2 კრებულის ავტორი, ვარ წერალთა კავშირის წევრი და შემდეგ როგორც დამისო მკითხავს იმის მიხედვით უპასუხე. წერალთა კავშირის წევრობა არ არის პატარა ამბავი. ამისთვის მადლობა რომ მენდეს და მე ვეცდები რომ გავამართლო. კაი, ეს ორი სიტყვით როგორც აგვიხსენე შენი თავი და ზოგადად მოდი ცოტა გველაპარაკე ბავშვობაზე, მოგვიყევი და ბავშვობიდანვე გქონდა თუ რა მიდრეკილება, რომ მაგალითად ლექსებისა. ბავშვობა გქონდა ძალიან საინტერესო, სხვათა შორის აღვნიშნავ იმასაც, რომ 7 წელს ვიყავი, როდესაც ჩემთან მოვიდა ეს მუზა. ეს მუზა იყო პირველი ლექსი, რაც მე დავწერე დედაზე. ხო. და შესაბამისად ეს იყო შეცდომით თუ რაღაც, როგორ რაღაცნაირად მაინც პირველი მოსვლა იყო 7 წლის ასაკში. გახსოვს ეს ლექსი? როგორ არ როგორ არ მაქვს გვეთყვი? წავიკითხავ შემდეგ, რა თქმა უნდა, წავიკითხავ, იმიტომ რომ ჩემი პირველი ლექსია და რა თქმა უნდა, ვიცი ზეპირად. შემდგომ? შემდგომ დავწერე აფხაზეთზე ლექსი. რა სიმბოლოა, მერტო ჩემო? და აქ კიდე ერთხელ აღვნიშნავ, რესტორან აფხაზეთში ვიმყოფებით და მადლობა ცხელი ჩაი მომიდა ეს სიცივეში. დიახ, მართალი ხარ და რატო დავწერე აფხაზეთ? ზუსტად ისეთი არეულის პერიოდი იყო, აფხაზეთიდან დევნილები ყავდა. აფხაზეთიდან დევნილები ყავდა 3 წელი, 21 ტორული ყავდა სამში. ეს ფოთეიდა ჩემი, მამიდა ჩემი, მამიდა შვილები და ნუ მთელი ამბები და ეს სიტუაცია, როდესაც უკვე ესე მიმდინარეობდა და ამ პერიოდში თან მუზაც მოსული იყო ჩემთან, რა თქმა უნდა, არ დაიგვიანა მუზამ და დამაწერინა აფხაზეთზე და საცხოვრებელი ბავშვობა ჩამჩერეში მაქვს გატარებული. სოხუმიც, არაჩო ულამაზესი, აი არ ვიცი, აი ვინც არ ყოფილა და ვინც არ იცის, წარმოდგენაც არ აქვს, მაგრამ აი ულამაზესი ადგილი დავკარგეთ ნამდვილად. და შესაბამისად მეორე ლექსი იყო აფხაზეთზე, რომელიც დავწერე. აჰა. ანუ მე ანუ როგორ განვითარდეს? როგორ განვითარდა? როგორ მოხვედი აქამდე ასე? აქამდე მოვედი. ხო. ანუ ეკონომისტი გალბატონი რო ვიყავი, კარგი მოსწავლე, ამაში დამეთანხმებია ჩემი პედაგოგი მოსწავლებლებიც. დავამთავრე. მედია თუცა დააკომენტარები და იტყუებაო. დავამთავრე ეკონომიკურ საბანკო მაქვს დამთავრებული. შესაბამისად ეს მუზა თან მომზდევდა და თან წერდი და წერდი, მაგრამ რატომღაც მაშინ არ იყო წლების უკან ესეთ ფართო მასშტაბით ფილდოსანი. აჰა. შილდასადი ვარ და შესაბამისად წერდი, მაგრამ ეს ინახებოდა დღიურების სახით, არანაირი არ ქონდა ეს გახმაურება. ანუ გამოქვეყნება და რაღაცა. გამოქვეყნება არანაირად, ხა არ იყო წლების უკან არც ეს Facebook-ის სისტემა. სადი იყო? გაზეთი თუ იყო რაღაცა ისეთი? არ იყო ნამდვილად და შესაბამისად ეს პირველი კურსის სტუდენტი რო გავხდი, მე დავწერე უკვე სხვა სამყარო შევეხე. და შესაბამისად მოვდივარ ესე დავამთავრე, შემდეგ უნივერსიტეტის დამთავრების შემდეგ მუშაობდი სკოლაში მასწავლებლად. ძირითადად წერდი, მუშაობდი და სიყვარული უეწევა თქო, ხო მაშინ წერე ხომ ლექსის წერა შეშეთოში არის ხო? ძალიან ბევრი, 80% ვისაც კი რამე დაუწერია. ხო. ყველას დაუწერია სიყვარული, დაუწერია ხოლმე. გაგებული. რა თქმას დედას დაუწერე. ეს პირველი ლექსი. პრინციპში დედა და რა თქმა უნდა შევეხე კიდე სიყვარულს, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. აი შემდეგ უკვე წამოვიდა და წამოვიდა ეს სიყვარულის თემა. სიყვარული. ეს სკოლა ბაღი თუ? ზოგადად სკოლის ასაკში, მაგრამ სკოლის ასაკში ამ სიყვარულზე არ დამიწერი არაფერი, მინდა რომ ესე გამომივიდეს. აჰა. მაგრამ მეწვია სკოლის ასაკში.
ზოგადად შური სიყვარული. 1-2 3 სიტყვით როგორ აღწერ, როგორც პოეტი ადამიანის სიყვარული, მაგრამ ყველა სხვადასხვაანად აღწერს ხოლმე. რა თქმა უნდა, ინდივიდუალური ადამიანები ინდივიდუალურად ეხებიან ამ თემას და ახსნაც ინდივიდუალურია, მაგრამ სიყვარული არის როგორი, იცი? აი, ყველაფერს სიყვარული გაწერინებს, აბსოლუტურად, თუნდაც ტკივილს. თუნდაც დარდის, სევდა. ეს ყველაფერი მოდის სიყვარულიდან. ყველაფრის სათავეში დგას სიყვარული. რო არა სიყვარული, არც არაფერს არ ექნებოდა აზრი, არც არაფერს დაწერდა ადამიანი, შემოქმედი ხელოვანი ადამიანი. მალ რო უნდა ეთანხმები სიყვარულს? ისიც არის ეს ცოტა ძველი ფრაზა, მაგრამ ну майнц ატომღაც ითხოვს არის არის ეს და რაღაც არის სიტუაცია რომ ითხოვს მაგრამ როგორ განვითარდება იმის მიხედვით ხდება ხოლმე შემდეგ ეს შენ დამალე თუ აქტიურად კონდა ყველაფერი გამოფენა არა და აქტიურად არა დავდილან თუმცა იყო სიყვარული რომელიც რომელსაც ვერ დამალავდი და ეს უკვე ღია იყო ყველასთვის ხო ზოგადად პოეტებს და ხელოვან ადამიანებს ამბობენ რომ არ უმართლებთო, ძალიან ტრაგიკულად თავდება სიყვარულის ისტორიებიო და ასე შემდეგ. არა მარტო ხელოვანს, მაგრამ არის ფრაზა კი. შეიძლება სათუთისულის ხალხი ვართ და მაგიტო. ეს ზოგადად ესეა. და შენ შემთხვევაში გამართლა სიყვარული. სიყვარულის გამართლება ზოგადად ჯერ კიდევ რო არის და სიყვარულს. სულ სიყვარულში უნდა იყოს ადამიანმა და ფიქრობ რომ გამართლება. რამდენჯერ შეიძლება შეგიყვარდეს ადამიანს? ხო, აი ეს ზოგადად არვეთანხმები იციან, რომ აი სიყვარული მოდის ერთხელ. და დამთავრდა. და დამთავრდა. არვეთანხმები არანაირად, იმიტომ რომ სიყვარული მოდი, რამდენჯერაც კვდება და რამდენჯერაც მთავრდება, იმდენჯერ მოდის. ეს არის ჩემი. და შეიძლება უფრო უკეთესადაც მოდის. შეიძლება უკეთესადაც მოდის, რა თქმა უნდა. და ყოფილა კიდეც გამიგია და მსმენია კიდეც, რომ უკეთესადაც მოსულა. აი დამთავრებულა და ეგონიათ, რომ იქ მორჩა და იქ უნდა დამთავრდეს და აღარ იქნება არაფერი. ჩავიდა მზე და აღარ ამოვა, მაგრამ ეს აუცილებლად ამბობა. ხო, მე რომ მისვამი ხოლმე კითხავს, რომ აი სიყვარულზე და შეყვარებულობაზე და ასე შემდეგ, თუ ესე პასუხობ ხოლმე, მე სულ შეყვარებული, იმიტომ რომ ხელოვანი ადამიანი ესია, მუზაკ ჭირდება და სხვანაირად არ შეიძლება. სხვანაირად ხელოვანი ვერ იქნები, აი ვერ იტყვი რომ ხელოვანი ვარ. პასტმას ის გამოდიხარ მაშინ, ხო? კი, ნამდვილად. კაი, სანამ გავაგზავნოთ მეგობრებო, შეგახსენებთ რა უცებად გამოიწეროთ არხი, დალაიქეთ ვიდეო და დააკომენტარეთ, ვინგინათ რო იყო შემდეგი სტუმარი და როგორ მოგეწონებათ დღევანდელი სტუმარი, აუცილებლად კომენტარებში გამოხატეთ თქვენი ასრი. მეგობრობაზე რას მეტყვი? ბევრი მეგობარი ყავს თუ არა და აჰა. როგორი ხედვით ხარ? იცით რა არის, მეგობარი ყავს უამრავი, მაგრამ იცით რა ხდება? ყველასთან ვერ იქნება, აი ზოგადად აი ჩემთან მიმართებაში ძალიან ბევრს უთქვია. აი ხათუნა, როგორ ახერხებ რომ ყველასთან ხარ ერთნაირად? აი ყველა როგორ მოგწონს, ყველასთან როგორ ხარ მეგობრულად, მაგრამ რატომღაც ვარ? არ ვიცი რატომღაც ესეთი ხასიათი ბუნება. ვიცი, რომ იყო თუ გულით ხარ, თავარი ხარ, ბევრი მეგობარი როგორ უნდა ხარ? არა, ბევრი მეგობარი არა, მაგ იცით რა ხდება? აი მე ამას მოვაყოლე, რომ აი მეგობრები, მეგობარი შეიძლება ყავდეს სამი, ნამდვილი, ნაკდი გულით, მაგრამ იცით რა არის? აი ხო, აქსი, მაგრამ იცით რა ხდება? აი ხდება ხოლმე, რა, აი მაინც მეგობარს უწოდებ ადამიანს, რომელსაც კარგად უზნაობ თავს, თუნდაც აი 10 წლის მერე ვნახო და არ არის ახლა ჩემი დაუშვათ გულით და სულით მეგობარი, მაგრამ კარგად ვთლი თავს, აი კარგად მივესალმები, კარგად ანუ მოусმენ აბსოლუტურად და იმ გაგების ადამიანი, აი ანუ იმ გაგების ადამიანი გახდები და უშოთ რაღაც ესმის იმას, ამდენად ესმის. აი რო ამბობენ ხოლმე მაგალითად, რომ ბიჭებთან უფრო მეგობრობენო გოგონებიო, ვიდრე გოგონებთან, ანუ ერთმანეთთან რაღაცა შური აქვს თო ბოღმაო ერთმანეთის შურთო და ასე შემდეგ. ეთანხმები აზრს თუ როგორ არის? იცით რა, მე შემიჩნევია ხშირად. მე შემიჩნევია, მაგრამ არ ვეთანხმები, იმიტომ რომ აი არა ვარ, ალბათ მე არა ვარ ბუნებით ეს ბოღმა შური, ეს აბსოლუტურად ჩემამდე არც მოსულა. არც მოსულა და არც ვიცი როგორია, ამიტომ შესაბამისად ამაზე პასუხიც არ მაქვს, რომ აი ვეთანხმები არ ვეთანხმები და რატო ზოგადად რატო უნდა იყოს ადამიანები ეს ბოღმა შურიანები და რაღაც ეს სიტყვით შეიძლება არ ვიყოთ მაგრამ არიან რას ვიზავთ არიან და ფიქრობ რომ როგორი ხალხია იცი რომ თვით რეალიზება ვერ მოახერხეს აი ზუსტად და შურთ მაგალითად გავკვადნიერდებით ჩვენარი ადამიანების შეიძლება მაგრამ რაღაცას მივახციეთ და მათ ვერ მიახციეთ და რაღაცა იმ ბოღმა კომენტარებით იცით რა არის აი ამაზედაც მაგ ახლა ესეთი რაღაც მინდა ვთქვა აი ბევრთან შემიმჩნევია კიდეც რომ არის ეს ბოღმა არის ეს შური მაგრამ ჩემი მიდგომა იცი როგორია ამათთან აბსოლუტურად ვითომ არც ვიმჩნევ არ ვიცი ხო იგნორი ყველაზე კაი ხო რა თქმა უნდა აი და შოულებრივად
აბსოლუტურად მე თითქოს არც ვიცი ახლა ას ფიქროს და ჩაურებრივად ვაგზელებ ხოლმე ურთიერთობას ამ ადამიანებთან. იმიტომ რომ ახსნაც არ ღირს, იცი, აი რო აუხსნა დასვა, ახსნაც არ ღირს. ამიტომ ჯობია ესე გაატარო ლაითად. შედო, ანუ გაუღიმო და ესე წაიყვანო შენი ცხოვრება ამ ადამიანების მიმართულებით. აი ახლა უყურებ ამ ციკს და რა არის და როგორ არის გითხარი ახლა ამას. შეგვიძლია დაანახო. აი, ვერ მოვასწარი ყველა ციკლი წამოყები, ეს არის ანთოლოგია, ეს არის მეათე ტომი, სადაც ჩემი რამოდენიმე ლექსია შესული და ყველა ციკლზე საკუთარი ლექსების ციკლი კრებული ვერ წამოვიღე, რატომ ხარი ტემპი წამოვედი სამსახურიდან წამოსული და შესაბამისად ეს არის ნამდვილად ისე აი ჩემთვის ყველაზე დიდი სიხარული იყო რომ ჩემი ლექსები შევიდა ამ წიგნში ანთოლოგიაში. აქედან წავიკითხავ თუ? აქედან წავიკითხავ. აჰა. მაშინ რომელიმე თუ შეგვიძლია თან ნელ-ნელა რომ მინდა რომ სანამ გადაცემას ვფლობჩებთ ერთ სამი ლექსი მოვასწრო მაინც რომ ვითომედეს ახლა როცა პოეტი ადამიანია. რატომაც არა მეგობრო. ისე როგორ უნდა წავიდე რომ ერთი? რატომაც არ დაგატკბოთ. ისე როგორ უნდა წავიდე რომ ერთი ლექსი არ წავიკითხე ხო თორნიკე? წავიკითხავ რა თქმა უნდა. სახელწოდებით გვიან იქნება. მე შენ სასახლე ოცნებების სხვაში აგიგე ყველაზე მეტად შენი ნახვა თუ მიხარია თვალებში მდგარი გაზაფხულის ნაზი სილურჯე სიშორის გამო ნატრის ცრემლებს დაუნამიათ ღია დაავტოვე გულის კარი შენს მოლოდინში და სიცივისგან წამოსულმა სევდამ დამღალა ასად ვეძებო სიყვარული რაც შენში ჩავდე ამაზე ფიქრი დღეებს რამდენჯერ შემოაღამდა ნედავ თუ იცი გაზაფხული არის ხანმოკლე შენს კარებთანაც ზამთრის სუსხი მალე მოდგება დამახშავთ მეფსე თეთრი თოვლი როცა დაგათოს გვიან იქნება სინანული გვიან იქნება ჩემი აპლოდისმენტები დარწმუნებული ვარ ეკრანს იქითაც ქუხარი აპლოდისმენტები არის ახლა რა ქვია ამ ლექს გვიან იქნება და ეს ჯობს გვიან ვიდრე არასდროს დაეგამბავი მაგას არ ეხება ხო აი იმ წუთში როცა ეს ლექსი დაიწერა იყო ესე გვიან იქნება და რა თქმა უნდა გვიან არასდროს არ არის იმიტომ რომ ყოველთვის ავდარს მოსდევს ანუ წვიმას მოსდევს მზე ლამაზი ფერადი დღეები და შესაბამისად ამ დევიზით მოვდივარ ზოგადად მორწმუნე ადამიანი ხარ კი იმიტომ რომ ხوار არის გასაზრება რომ ხომ არის მორწმუნე და არის ეკლესიური და არის ხოლმე 1000 განსაზღვრა. და როგორ არ უნდა ვიყო, ოდესაც ესეთ ლამაზ დღესავარ, ძვირფას დღესავარ, დღესასწაულზე დაბადებული ბარბაროს, წმინდა ბარბაროს დღესასწაულზე და შესაბამისად უფლებაც არ მაქვს. ხوار ძლობიანებს რა დააკეთებენ მაგ დღეს ამ თვით. უაქოი ბარბარო მაგრამ ლობიანები კეთებული ასოცირებული და თევსთან. არა, ხوარი მაგალითად რომ ძალიან ბევრი ამბობს რომ აი რა საჭირო მაგალითად ეკლესიაში სიარული, ხან თემაზე აპლებას ალბათ, მაგრამ ზოგადად ესეთი თემაა რომ ხო, რა თმინდა მე მისვლა, მოძღვარი რა თმინდა და ასე შემდეგ და აი მაგითო კითხე რა. ხავს უბრალოდ მოძღვარი, აბარებ ახსარებებს. კი. აბარებ. გეტევება ხო მე? როგორ ფიქრობ? ესე ცოტა ისე. ზოგადად სწორი ფორმა გეტევება. ესეც საკითხია, ალბათ კი. თუ არა ალბათ ესეც ფიქრება არის. მაინც რაღაც მომენტში ვფიქრობ ხოლმე რომ უფალი გულში არის და რა თქმა უნდა. იქამდე სანამ ვარ, პრინციპში სან თუ ვიცით რომ ჩავდივართ რაღაცა, ჯობია არ ჩავიდიოთ, ხო, რატო უნდა ჩავიდიოთ, რომ მე იმიტომ რომ აი მოგვეტევა და ჰა, პარემ ჩავიდინო რატო, ხო? რო დაფიქრდე, ხო? ეგ უფრო ცუდია პრინციპში გააზრებულად რომ აკეთებ ამ ყველას რა. რა თქმა უნდა. წარმატების ფორმულა რა არის ზოგადად და როგორ უნდა მიიღოს ადამიანმა წარმატებას, როგორ ფიქრობ? და შეიძლება წარმატებული ხარ შენ სფეროში. აი ზუსტად ახლა მაგას აღნიშნა წარმატების ფორმულა. აი რო არ ვიყო ისეთი ბუნების ადამიანი, როგორიც ვარ, ალბათ ვერ მივახცევდი. მიმდევებელი ვარ. შესაბამისად, მიყვარს როგორი ხარ ბოდიში? მიმტევებელი. ა მიმტევებელი. მე ვიღაც მიუტევებელი რაღაცა. მიმტევებელი ვარ. შესაბამისად, ღიმილიანი ალბათ ეს ბუნება რაც ჩემში სხვადასხვა რაც მომწონს არის ხასიათი და ბუნება. რამაც მიმიყვანა წარმატებისკენ. მიბიზგა წარმატებისკენ და უფრო დამეხმარა. რა თქმა უნდა 80% დამეხმარა ჩემი ხასიათი და ბუნება და ალბათ ნიჭიც. რამდენი ლექსი გიქნება დაახლოებით დაწერილი? ой, я там итули. Там итули я вам. Асе мети алло. Окей. Ორი კრებული მაქვს გამოშვებული და შესაბამისად კიდევ ემზადები მესამე კრებულისთვის. ძალიან კარგი. რომელიც ზაფხულისთვის, ახლა ვაპირებდი ზაფხულის მაისის თვეში, მაგრამ ვერ ვახერხებ სამწუხაროდ და ალბათ ზაფხულისთვის დაიბეჭდება ახალი კრებული. დაპატეჟებული ვარ, რა თქმა უნდა, ხო პრეზენტაციაზე. რა თქმა უნდა. მაგალითად, როგორ ფიქრობ, რატო ხდება ესე, რომ შესაბამისი დაფასება არა გვაქვს? ხელოვან ადამიანებს. ხო, ანუ მე შევდივარ ხო ამ თემაში, ხელოვნად გვაქვს მაგითო უმრავლობიჩი ხელოვან ადამიანებს, რომ მაგალითად ჩვენ რაც გვინდა
ის უაკეთოთ და იმაში ვიშოვოთ ფული, ასე ვთქვათ, შემოსავალი გქონდეს საყვალის საქმიდან და არა მაგალითად კი შეიძლება ეხა ვიღაცამ თქვა რომ შენ დადიხარ და ჟურნალისტობ ჯეგეთი სულ ამბობ რომ არ ჟურნალისტობ, ეს ჩემი ხობია და მსიაუნებს ადამიანებთან შეხვედრა საუბარი და ასე შემდეგ. მაგრამ ეს მიყვარს ეს საქმეც და იმიტომ, მაგრამ ეხა ძალიან ძნელია რომ მაგალითად ადამიანი პოეტი ხარ, შენ გინდა ლექსები წერო რაღაცა სხვა თემაში იყო და რაღაც ბანკში ამ დროს იქ რაღაც ამ დროს შენ სულიერად. ხო, რაღაცა სხვა ამშვიდად და აი შენს აი შენი სამყარო და გიშის ნერვებს. შენი სამყარო არის ხელოვნებაში. ზოგადად იმას მსო სხვა სამყაროში, სხვა სფეროში მუშაობ, მაგრამ მაინც აი ეგ კითხვა რა კითხვაც მაგასაც გაქცე მაგაზედაც პასუხს, აი კითხვა რომელიც წამოვიდა შენი მხრიდან, რომ აი რატომ არა გვაქვს დაფასება? რამდენი წელი ხელოვნე ანუ ამ სფეროში ვარ და არავის არ აქვს ამაზე პასუხი, რატომ? რატომ არა გვაქვს დაფასება? მერე მიდიან სხვა ქვეყანაში და რა მოღალატეები, რატომ მიდიან და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, აი მაგითო, სწორედ ამიტომ, აი ამაზე პასუხი არავის არ აქვს. ყოველას, აი აბსოლუტურად ყოველას აქვს ეს კითხვა. ღიად კითხვის ნიშნის ქვეშ, რატო არ გვაქვს დაფასება? აი არა გვაქვს. არა გვაქვს და მორჩა ხო? უბრალოდ წერთ, კითხულობთ, მღერი ვართ, ცეკვობთ, იმიტომ რომ ეს ჩვენს სულში ზის და ეს უნდა ვაკეთოთ, მაგრამ ამას არ აქვს დაფასება. სულ უაღიარებს. ნამდვილად. ჩვენს ხელოვნებას, ფოლკლორს, რა ვიცი, ყველაფერს. აი საქართველოში არ აქვს დაფასება. სამწუხაროდ. სამწუხაროდ. რა უნდა გავაკეთოთ, ეგეც ავიცით. ალბათ კიდევ იმედით, რომ რაღაცა ვიღაცა მაინც მოგვაქციოს ყურადღებას და ვიღაცა მაინც ითავებს იმას, რომ მოგვაქციოს ყურადღება ამ მიმართულებით, რომ მამაში მაინც იყოთ აი კარგად. ფიქრობ, რომ სისულე უფრო მეტად პიარდება ვიდრე კარგი დღეს? ესეა. გეთანხმები. ფიქრობი რა ესე? ძალიან სამწუხაროა ხომ ეს ფაქტი, რომ ბევრს არ აინტერესებს, მაგრამ რო უყურებ ხომ მაგალითად ჩართობ ჯეგერ ტელევიზორს, უკვე შეიძლება უყურებ, თუ YouTube-ზე გადმოვიდა ყველა, მაგრამ მაინც უყურებ ხო? გაინტერესებს, კოლეგები არიან, ახლობლები, ნაცნობები და ასე შემდეგ. მხოლოდ რაღაცა ეპატაჟი, მხოლოდ სისულელე, მაგრამ ნახვები არის. აი ხა კარგი კითხვა და TikTok-ის აგიჟეთი და ასე. კარგი კითხვა დასვი. იცი რა არის, ძალიან ბევრი ბევრს უთქვია სხვათა შორის ჩემზე, რომ აი მე საქმეთა საღამოების ორგანიზატორიც ვარ და ხო დაბადებაში და ვერ მოვახერხე. საქმეთა საღამოებს ვატარებდი. ხო, კრიბავდი ამ ჩვენს ხელოვან ხალხს და ჩვენ ერთმანეთის წიგდებს კიდულობდით ამ შემოსული თანხით. მიზერული იყო, მაგრამ მაინც იმ საქმეს ვაკეთებდი, რომელიც მიყვარს და დღესაც მიყვარს და გავაგზავნებ კიდეც ამ სიკეთის კეთებას, მაგრამ ძალიან მიყვარს რატომ მოდის ამ ხალხისგან ის კითხვა, რომ აი რა მოგება, რატო აკეთებ? იცით რა? ნამდვილი ხელოვნე არ კითხავს მაგას, მე ესე ვიტყვი, ვისაც ესმის. აი ძალიან წყინს ხოლმე ესეთ რაღაცა, რომ აი რატო იღლები, ან არ გეზარება? მინდა უთხრა ასეთ აი შეიძლება აი შეხედე და ისე უთხრა ვისარგებლო და უთხრა ასეთ ადამიანებს რომ არ ვიღლები ნამდვილად, ეს არის ჩემი საუკეთესო საქმე, რაც კიოდეს მე მიკეთებია და გავაგზავნებ კიდეც და იმ ადამიანებს რომლებსაც ნამდვილად ჭირდება ჩვენი გვერდში დგომა დავეხმარები კიდეც შენაირი კეთილი ადამიანების დახმარებით, თორნიკე და ყველა იმ ჩემი მეგობრების დახმარებით, ვინც მეხმარებოდა ამ საქმეში. გავწეთლი, მარა კოსტუმი წეთლი არა ჩანს. ქალი ეტალონი ვინ არის შენთვის? და როგორი უნდა იყოს ნამდვილი ქალბატონი? აა, ქართული ხაზგასმით. აა, მოკლედ, პირველში ვიტყოდ დედაჩი. აჰა. პრინციპში ხო ალბათ ეგრეც უნდა იყოს ქართულისთვის. დედაჩი, რომ დედა მაინც სხვა არის შვილისთვის და აი რა ვინ უნდა ვთქვა რომ არა დედა? და დედაზე ახან ლექსი დაწე, ლექსი უნდა გვითხრა ხო დედაზე აუცილებლად. ერთი სამი ლექსი მინდა რომ მინიმუმ მოვასწროთ. რა დავატკო ხალხი, გვეთყვი? მხოლოდ 4 სტროფსები. აჰა, კი ბატონო. მოკლედ, ვიცოდი ძალიან ბევრი ლექსი დაუწერე დედას, მაგრამ ზუსტად აი პირველი აი მაგ პირველს რომელი შეესტომით მაქვს დაწერილი და დღესაც არ აღადა. იცით რა, რითმი და რაღაცის ბავში ხარ, 7 წლის ბავში და აი რა უნდა დაწერო? რა უნდა დაწერო? ეხლა მაინც რომ რაღაცა შეესტომა და უშვა, მაგრამ ზუსტად ისე წავკითხა როგორც დავწერე. არ შეგვიყვარ ისე დავტოვე. ექსკლუზივია, თუ წაგიკითხე სად? არა, ეს ლექსი წავკითხე ერთხელ, მხოლოდ ერთხელ და ხე მეორე ჯერ. ესეთ შეესტომებით, ჩვეულებრივ. ეგეთ შეესტომებით, იმიტომ რომ შევეხე პირველია და არა ნუ როგორ ისე დავწერე. ცოტა შეიძლება წინშიც ისე შევიდა როგორც დავწერე, ისე მოვითხოვე. ყოველ ჩვენთანაც დედის ძუძუ გვიწოვია. დედას მეუძღვის ჩვენთვის დიდი ამაგი
რადგან მან გშობა და მან გაგზარდა დედა გვიყვარდეს უნდა მარადის. აი ეს ლექსიტო დავწერე. მან მე ხედავ თუ მე ვერ ვამშვი შეცდომაზე შენიცი უფრო. არა, მე ვიცი და ზოგადად ყველამ შეიძლება შეამჩნიოს, მაგრამ ეს არის 7 წლის ბავშვის დაწერილი ლექსი და შესაბამისად ახლა დავდობე ისე. ძალიან კარგი ჟღერს და რაღაცა ისეთი ისა. მაგრამ მე დედას კიდე უკეთეს ლექსები დავწერე და დავწერ კიდეც. ძალიან კარგი. როგორ ფიქრობ, სიკვდილის მე სათქმდებით ადამიანები? ო, იცი როგორი წარმოდგენა მაქვს. იცი როგორ ლამაზად ვხატავ იმ სამყაროს, სადაც უნდა. ჯვარი გწერია, მაგრამ უბრალოდ მაინტერესებს როგორ ფიქრობ. მაგრამ მე წარმოდგენია ესეთი რაღაცა, როგორც გადმოცემით ვიცი, როგორც ვიცი, რომ აი სასწაულის ფანტასტიკური სილამაზეა, ფერებში, ლამაზ ფერებში, ცისატყილას ფერებში ვხედავ იქ ჩემს ცხოვრებას. პეპელასავით ავფარფატებ. როგორც კავსაძე ამბობდა, ხო, იქაც თუ არ ენეტავ თეატრი. რატომაც მინდა რომ ესე იყოს და იქ ესე მინდა ვიყო თუ რა ხდება, არ ვიცი, მაგრამ ესე წარმოვიდგენ ხოლმე იქ ჩემს ყოფნას. ნამდვილი დედა როგორი უნდა იყოს? კარგი დედა. ნამდვილი დედა უნდა იყოს კარგი შვილების აღმზრდელი. და ეს შვილმა უნდა გაამართლოს, სადაც ხედავს რომ ეს მოცა შვილმა გაუმართლა, აი როდის შვილის გამართლების შემდეგ ყო მოდის ხოლმე ეს ფაზა, რომ ის დედა ნამდვილი, ნამდვილად ესე გითქმის იმაზე, რომ აი დედა არის ნამდვილი, რასაც ქვია. როდესაც შვილი უმართლეს. სიმკაცრე საჭიროა. აი მე ისეთ მკაცრი დედა ვყავდა. უნდა ვაღიარო. ალბათ ვიტოვარ ესეთი მადლობა, მადლობა დედას, რომ ესეთი გაგზარდა. საჭიროა კი რაღაც რაღაცები არის, გადასალახი, სადაც სიმკაცრე აუცილებელია. შენ თავს როგორ თქვი? და სწორედ დედა რომ კაცი მყავდა, როგორც კარგი გაგებით ვამბობ, რა თქმა უნდა, ყოველთვის ამბობდი ხოლმე, რომ საჭირო სიმკაცრე. აი მე ჩემ შულს გავზდი მეგობრულად და მე ესეთ სიმკაცრეს არ გამოვიჩენ და მე ესეთი მკაცრი არ ვიყო. გონი რა ვაქირებე ხა მაგრამ ხო? მაგრამ აუცილებელი ყოფილა და ამიტომ ისევ და ისევ მადლობა დედას, რომ ესეთი გამზარდა. კარგი, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, მეგობრებო, რომ გამოიწეროთ არხი, დალაიქოთ ვიდეო, არ და 10 წამის ამბავია სულ. მეტი კი არა, რა არის ახლა მაგაში ესეთი? არ ვიცი. არაჩვეულებრივი არხია და გამოიწეროთ მეგობრებო. მეც ჩემს მეგობრებს მოუწოდებ, რომ გამოიწეროთ. ხო, არაფერი არ აქვს, ქვევით უარი წითლად აქ დააჭერდა ეგარი რა. აბა, ჩემი სამეგობრო აწი უფრო გააქტიურდებია, როდესაც ამ გადაცემას ნახავი. გააზიარებენ და მთელი ამბავი, ხო? აზიარებენ, რა თქმა უნდა. შე როგორ გიყვარს პოეზია, ლექსები, პროზა უფრო გიყვარს თუ ლექსები? ვინაიდან ახლა ჩემი მხრიდან მოწეული ყავს სტუმარი ლექსების მოყვარული. აა შესაბამისად რომელი უფრო, რომელს უფრო? იცი რა არის? კითხულობ. მიყვარს, მიყვარს, მაგრამ აი მაგალითად ამოჩენებული ვაქვს, მაგალითად რომელი პოეტი, ხო? განსაკუთრებულად არავინ არ ყავს ამოჩენებული. ესე არა, მაგრამ ზოგადად მიყვარს. ეხა მე მაგალითად ჩემი სიმღერების ტექსტს, ხო? ვწერ მე თვითონ. იგივე ფაქტორი ლექსი გამოდის, მაგრამ ცოტა იქ მარცვლების ამბავია და მე თვითონ ვწერ და მიყვარს. ეხა მე თვითონ რო არ მიყვარდეს, ვერ დავწერდი რა. ფაქტიურად ამ ყველაფერს და მიყვარს ეს ყველაფერი და მუზა როგორც კი მოდის. Ну, ხა საერთოდ პანდემიის დროს მაგალითად შე როგორ გაატარეს ყველაფერი? მე მაგალითად ცოტა დეპრესიაში შევომიტია და ხელვანამის გემართება ხომ ეგეთ რაღაცა. აი პანდემიის დრო როგორ გავატარე და ჩემს რაიონში გავატარე, მარტვილის მივესალმები ყველა ჩემს მარტვილელებს, მოგესალმებით. აა გაგიგი აღოთ კანიონების სასახლე და არა ვარ ნაყოფი სამწუხო ჩემ და სამწუხო. ლამაზესია და ვეგეტატიჟები და მომბრძანდით და ნახე, აუცილებლად უნდა ნახო ის სილამაზე რაც არის ჩვენს რაიონში. ეგ უფრო ივლისი აგვისტო ამბობთ ხო ზაფხულის? კი, ზაფხულში. შეგეძლიანები მიედროს. ჩემი კამერებით მოვდივა. რა შეეხება, აი ზუსტად ეს სადღაც ერთი წელი მომიწია რაიონში, მეტყვი ის ვერში დაიხურა აბსოლუტურად მოკუტა ყველაფერი, რასაც ქვია. საერთოდ იყო მოგეხსენებათ ალბათ ყველაფერი დაკეტილი და მეც ესეთ ერთად ჩემს სამსახური დაიხურა ესე, წავედით ჩემს რაიონში, მაგრამ იქ არანაირად არ მიგძნია პანდემიის პერიოდი. ყოველ დღე. ჩემი მეზობლები, ხო იცი მაინც რაიონში ისე მეზობლობა სხვანაირი იციან და ერთი დღე არ ყოფილა ესე რომ ჩვენ არ აღვეღნიშნა, არ გვექეიფა ესე ვთქვა ცოტა დარდიმანდულად. შესაბამისად არც მქონდა იმაზე ფიქრი და დეპრესია რომ აი რა გვეშველება, ეხლა და როდის დასრულდება, იმდენად ესეთი უმეტო მადლობა ჩემს მეზობლებსო არ მომეცით ამის საშუალება, რომ მეფიქრა ძალიან ბევრი ამაზე კონკრეტულად. აი კარგად წავიდა ეს პერიოდი ჩემთვის. მესენჯერში კონდა ხოლმე ეს ძმაკაცებთან დავრეკავდით ხოლმე და მიჭახუნება ჩიქებს. აი ზუსტად ონლაინ კეიფი. ონლაინ კეიფი და ეს რაღაცები კონდა ხოლმე. კი, კი, და მეც მქონია, კონდა ისე და ნამდვილად კარგად გადავიტანე ეს პერიოდი პირადად. დაახლოებით 7-8 წლის მე როგორ წარმოგიდგენდა, სადამ წარმოგიდგენია შენ თავი? 7-8 წლის შემდეგ
7-8 წლის შემდეგ ალბათ გამომცემლობაში ისევ. ისევ ამ ხელოვნების ირგვლივ ვიტრიალებ. უფრო დირექტორად თუ უბრალოდ? გას ვერ ვიტყვი წინასწარ. აი შენი საყვარელი სიმღერა რო წაიხიხინო. ა, ესე იმაში რა ქვია? ეს ფოტოა. იცი რა არის? აი რომელია შენთვის აი ყველაზე საყვარელი და რომელს ღიღინებ ხოლმე ხშირად? მე გეტყვი, აი მაგალითად გეტყვი მე შემიყვარხარ ყველამ რომელიც აიტაცა. კი, მას მიყვარს ეგ სიმღერა შენი ძალიან. ემიგრანტებს დიდი სიყვარულით მოვიკითხავ. მაგათ გააპიარე ეს ფაქტიურად ეგ სიმღერა. რა თქმა უნდა ყველა ძალიან უყვარს და მეც მათ შორის, მაგრამ არის ხანდახან მომღერლისო შეიძლება ისეთი სიმღერა იყოს, რომელიც მაგალითად საერთოდ არ იცოდეს ბევრმა. და ამ შემთხვევაში უკვე როგორ უნდა მოიქცეა, ვიცი, გაპიარებულიაც არის, უნდა წავიმღერო თუ გაუპიარებელიაც არის, ეს აღარ ვიცი. რომელი შეთვის მისაღები იქნება. აი, მაშინ რადგან მაინც უფრო გეტყვი იციან. ისე ეგეთ რამე ჩემ გარდაცემაში არ ყოფილა, რომ ეს ხორო წაიღინე შენი სიმღერა რაღაცა. ეს კითხვა არავის არ დაუსვია, ეს ეგე პირველი ვარ. ხო და განსხვავებულიც იქნება. არ მოულოდებოდი მეც მეგობრებო და ასე რომ გეტყვი მე შენ მიყვარხა. გეტყვი ჩემთვის ვინახა. გეტყვი შენზე კარგს ვერავის ვერ ნახა. აი მეგობრებო. დიდი მადლობა თანხები. აი მეგობრებო. იყო ნამდვილად. მე ვფიქრობ რომ აი სიმღერა რომელიც სად ძალიან ბევრს აი მე შეხოთაშორის გადაცემა რომ მიმყავდა ემიგრანტებზე საქართველოსთან სახელწოდებით მაგ შემთხვევაშიც აი ძალიან მაგსენდება ხოლმე ეს სიმღერა არამედ შენ სიმღერებს ეითხოვნენ. ხო აი გეტყვი უფრო აქვთ მაინც აი რაღაცა. ეს ბოლო პერიოდი აი ამ სიმღერაზე შეხოთაშორის ვაკურტები რომ ეს ამ სიმღერაზე არის მოთხოვნა. სამი წელი გავიდა და მეცაც გეტყვი კლიპს რატო არ ვიყებიც მაქსიმალურად? ძალიან ხშირად ხდება ესეთი რაღაცა, რომ შეიძლება სიმღერა ძალიან მაგარი იყოს და კლიპი გადაიღო და რაღაცნაირად ვერ ჩარჯდეს. ამ პირიქით კლიპი ძალიან მაგარი იყოს და სიმღერა ესეთი არ იყოს და ამიტომ ყოველთვის თანხედრა რა. თანხედრა. იმდენად ძალიან მაგრად უყურს დიდს პატრას ყოველ ეს სიმღერა, რომ კლიპი რო გადაიღო რაღაც მომენტში მეშინია, რომ რაღაცა პირიქით აი თანხედრა რო არ იყოს თქო რაღაცნაირად. კიდე ერთხელ აღნიშნავ რესტორან აფხაზეთში ვარ და მადლობა მასმენძლობისთვის. მათ მადლობა შენ რომ მეწვიე და ბოლოსკენ აუცილებლად კიდე გთხოვ რომ ერთი ლექსი წაგვიკითხო და ზოგადად როგორ მოგეწონა აი დღევანდელი სიტუაცია გადაცემიდან გამომდინარე. ეს ხანდახან არც მოველოდე, ვიცოდი რომ ზუსტად ძალიან კარგი გადაცემა გამოვიდო და დაძაბულობდა რაღაცა ხო არ იყო ეს? არა, ნამდვილად, მადლობა შემოწვევისთვის და მადლობა რესტორან აფხაზეთს. რა შეიძლება ჩემი ლექსი როგორც უნდა დავასრულო დღევანდელი გადაცემა, წაგიკითხავთ სახელწოდებით. ლამაზ ნოტზე დავასრულოთ ხო? სახელწოდებით პაემანი. ო. შეხვედრის წუთი მოენთო კარს და დაცხრასაც სინათლის ჩქერი სულს მოუთმენლად ისე წყური ხარ თვალებს აწובה სახება შენი ო უკვე დრო ამ გულმა დაჰკრა დაიწყო ცვენა ვარსკვლავთა ცაში სხვა რაღა უნდა მახსოვდეს ახლა ჩვენ ამ დროს შევხვდით მარტულში მაში დღეს არ ვიხსენებ გაქცეულ წამებს რადგან ქარს მიაქვს წარსული სეტლი თავს დაგსრიალებს თქვიალა მთვარე და ახლო მახლო შრიალებს ვერხვი. აი ჩემი ტაში. ხო და დარწმუნებული ვარ, იქითაც ძალიან მკუხარი აპლოდისმენტებია და სამივე ლექსი რაც აგკითხე ძალიან სასიონო მოსასმენი იყო და ხა პოეტს რო იწვევ ხო? მე არ მესმის ხომ რომ მოიწვევენ მაგალითად პოეტს და ისე დამთორდება გადაცემა რომ არც ერთი ლექსი არ აქვს აგკითხული. აბა რაღაცის იწვევ, მარტო სალაპარაკოთ ხო არ იწვევ? მადლობა შენ ტონიკე რომ მომეცი ამის საშუალება ჩემი ლექსები წამეკითხა. მადლობა შენ კიდე ერთხელ რომ მოხვედი და დასაწყისშიც ვამბობ ხოლმე ამას, მაგრამ ეხლა არ მიდგომს. რაღაც იმდან ემოციურად დავიწყეთ ეს ყველაფერი, რომ ჩემი პირადი და იმედი მოქვს, რომ ხათუნას მაგამბავში ამყვება მხარდაჭერა უკრაინას და ნამდვილად თელს სოფლიოში შვიდობა ყოფილიყოს რა. და დასასრულისკენ კიდევ ერთხელ გთხოვთ მეგობრებო, გამოიწეროთ არხი, დალაიქოთ ვიდეო და კომენტაროთ 10 წამის ამბავია სულ. ეს იყო პოდკასტი, ჩემი სტუმარი იყო ქალბატონი ხათუნა. კარგად ბრძანდებოდეთ. შემდეგ საინტერესო ბავშვობა ერთად ჩემთვის იყო რომ ყავდა უამრავი მეგობრები ბავშვობის წე. ამოჭერი კაცო არა ბავშვობა. ამოჭერი კი ბატონო. მთელი ამალით მოაგთხომე რა, მთელი ამბებით. შეგიძლია გაახსნა დალიო თავისუფლად, არაა პრობლემა. მეგობრობა. მადლობა. მადლობა. ეხლა რაღაცა სად ვიდექი მე? ისინი ამოჭერი მე, თორე მოკლავ. ჰა? რაო?
სადვიდეკი მერე კი გამოჭერი. არა, ბოლოში ეს გადაობა კადრები ჯდება ხოლმე. ხა ისეთი კი არა რაღაც ეს სამარცხვინო, ისეთი სასაცილო კადრები. აი, აი ესეთი უშუალო და ამბავი. არა, ძალიან მაგარი ბიჭი ხარ შენ. აბა, ეგ მომხსენი ახლა? ეხლა ვე. აბასაც დავიდე და ფოტო გადავიღოთ მეტაში.